სიმშვიდე. მე რა ვერ გავიგე, იცი? ჩვენ მეზობლებმა როდემდე უნდა ვითმინოთ თქვენი კივილ-წივილი ამ კორპუსში? ეს ვინ სიკვდილია რა დღეშია? მეტი აქ არა მომიყვანოთ, იცოდეთ, თორე გაგასახელებთ ამ ბინიდან. ვინა ხართ კაცო თქვენ? უსიყვრულოებო. ეს ახლა შემომაკლდება. დედა გთხოვთ ამ 7? გთხოვ, იფიქრე შენი ფსიქოლოგის სიტყვებზე იფიქრე, გაიხსენე რას გეუბნება ხოლმე. სიმშვიდე? სიმშვიდე, ჩემი საყვარელი კოვზი გამაღუნია. სიმშვიდე. მოდი შვილო შენ ჩემთან ერთი წუთი. ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით მინდა გითხრა, რომ მეტი ასეთი ფაქტი აღარ განმეორდება. უი! ეს სკეჩერსის ბოტასებია? როგორი ლამაზია და როგორ კიხდება. სკეჩერსის ბოტასი კი არა, ჭკვიანად მოიკეცეთ, მე თქვენ გეუნებით, თორე გაგასახელებთ ამ ბინიდან. უღორე ყოჩაღ დედა, როგორც იქნა შენ შეძელი შენი.